Comerțiul bancării clienta națiilor a avut sesizare sa procentul ganacuetin nolim teliu de tăcuti mii de procenti de caizer debat. Sulile băsa cartolul zero nolii bancii smir. Refinanțarea bis ganacuetis od tăcuti sa bazis punctit caizer dam camoițuia. Mirebul gata tăcutile băs zero nol bancii bolu perioadă economicuri zir dis camut sot xlebit xni anda mici neverom procenti umnișnolot caizer da. Iaris nolim teliu od tăcuti procentul punctit zirda ganacuetabis. Da, aseti se schiță, aleba de garancuiti se schiță, zis catualistii nevitați, gațile vitia PR-is, vidre, misi analogiuri, uțori valuti se schiță. Pixilebuli garancuiti se schiță, ratcon de arga izdeba, magra, aleba de garancuiti se schiță, romelii țari da ahloebit sami 8% mtliani se schiță, am tipi se schiță, automaturat pohteba zda. Საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილების მიხედვით მომატებული პროცენტით გადახდა იმ პირებს მოუწევთ, რომლებმაც ბანკთან მცოცავი კრედიტი გააფორმეს. Თუ კი ბანკთან გაფორმებულ ხელშეკრულებაში წერია, რომ სესხის საპროცენტო განაკვეთი ეროვნული ბანკის მიერ დადგენილ მონეტარულ საპროცენტო განაკვეთზეა მიბმული, მაშინ მომხმარებელს 0.25%-ით გაზრდილი თანხის გადახდა მოუწევს. აღნიშნულ ცვლილებაზე საუბრობენ ახალციხეში მცხოვრები ადგილობრივები. მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ სესხზე მსგავსი საპროცენტო ზრდის გამო ბანკს ნაკლები მომხმარებელი მარებელი ეყოლება. ნაწილის თქმით კი პროცენტი საგანგაშო არ არის. Tu ასეთი ზრდა მოხდა და რაღაც ტენდენცია განვითარდა, ანუ ასეთი 0.25%-იანი ზრდა წავიდა ბანკებში, ამ ეტაპზე გარკვეულ შედეგს ვერ მოახდენს, რა თქმა უნდა, მოხმარებლებზე, მაგრამ თუ ასეთი ზრდა წავიდა და კიდევ და კიდევ შემდეგში გაიზარდა, ალბათ რა თქმა უნდა, ბანკებში ნაკლებობა იქნება კლიენტებისა. Რა თქმა უნდა, მეორედ აღარ მოისურვებენ, თუ საშუალება ექნება სხვა, აღარ იღებენ ბანკებისგან სესხს. Ან ეგ შეთანხმებაში წინდა წინ უნდა ყოფილიყო ჩადებული და უნდა ცოდნოდათ ხალხს. Ეგ დამატებითი ის არ დატკმა მაგათ ჩიბესე. Რომ გაიჟდება? ვიღან იმას. Იმე აღარ მიმოიხის. Ისიც საკმარისი პროცენტი იყო რაც იყო. Economistii Tina Gelașvili მიიჩნევს, რომ საბანკო სესხზე მსგავსი საპროცენტო განაკვეთის ზრდა ქვეყანაში არსებულმა ინფლაციის პროცესმა გამოიწვია. Მისივე თქმით, ეროვნული ბანკისგან მსგავსი ცვლილება მოსალოდნელი იყო. Ეკონომისტი განმარტავს, რომ ამ ეტაპზე 0.25%-იანი ზრდა მომხმარებელზე მნიშვნელოვან გავლენას არ მოახდენს, რადგან პროცენტი არც თუ დიდია, თუმცა ტენდენციის გაგრძელება კრედიტორებისთვის შესაძლებელია სახიფათო იყოს. Როცა ხდება ინფლაციის პროცესი, ეროვნული ბანკი უშუალოდ კრედიტების გაძვირებას იწყებს, იმიტომ რომ არ აქვს ეროვნულ ბანკს იმდენი ფინანსები, რომ დაასტაბილუროს, თქვათ, ეროვნული კურსის ვარდნა და შესაბამისად ეს აისახება საბანკო სექტორზეც. Იმის გამო, რომ ბანკმა გარკვეულწილად გაამაგროს ეკონომიკა, ასე რომ თქვათ, და ქვეყნის ბიუჯეტში ნაკლები შეიტანოს, ამისათვის აკეთებს ამ ყველაფერს. ახლა გვინდა რომ რეალურად და ძალიან ისე მიუდგეთ ობიექტურად ამ საკითხს, არ არის საგანგაშო სიტუაცია. Da, unde cam ovidet cu acel smut gomare obidem bune previa. Da, cu acel anasir o roata sarto surate asiaris, ic comerciul banca vera persoare izaven. Unde tu arundat, de di surul itro marconde, ta uțile bat, unde mi-a bani implacis proces și să bem si să bem concretite. Საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას ეხმაურება ფინანსთა სამინისტროც. Უწყებაში განმარტავენ, რომ ბანკებისთვის განაკვეთის ზრდა მომხმარებლის ფინანსურ მდგომარეობაზე მნიშვნელოვნად არ აისახება. მათივე ინფორმაციით, მონეტარულ პოლიტიკაზე პასუხისმგებლობა ეროვნულ ბანკს ორგანული კანონის შესაბამისად ენიჭება. Ეროვნული ბანკის ორგანული კანონის შესაბამისად ეროვნული ბანკი არის პასუხისმგებელი მონეტარულ პოლიტიკაზე, შესაბამისად ანალიზის შემდეგ მათ მიიღეს გადაწყვეტილება და მხოლოდ 0.25%-ით არის გაზრდილი რეფინანსირების განაკვეთი. Მე ვფიქრობ, რომ არა ერი სერიოზული ან თუნდაც უმნიშვნელო ზეგავლენა ამან არ უნდა მოახდინოს იმ პროცესებზე, რომლებიც თქვენ ბრძანებით. Მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთის გაზრდის შესახებ გადაწყვეტილება 12 თებერვალს მიიღო. ეროვნულ ბანკში არ გამორიცხავენ, რომ ეკონომიკურ პროცესებზე დაკვირვების შედეგად გადაწყვეტილება შესაძლებელია შეიცვალოს. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგი სხდომა 2014 წლის 26 მარტს გაიმართება.